სიყვარული ბრმა არის და ბრუნვადი ვერტიკალზე აღარავინ კამათობს ზოგიერთში სიცილკისკის ხტუნვადი ზოგი კიდე ამithივე თამაშობს სიყვარული მთის და ბარის ნისლია გასავალს რომ აღარავინ დაეძებს რძალი მული სიძე ბიძა ქვისლია მაგრამ მათაც რომელიღაც დაეძებს სიყვარული მასხარა შაპიტოს მასხრები კი როგორც ვიცით მასხრობენ როგორ უნდა მასში ვინმემ ჩაყვინთოს ამუსლო რომ შეუძლოა გახსოვდეთ სიყვარული აპრილია პირველი ხანდახან ხომ ჩვენში ყალბსაც ამოწმებს შესაძლოა იგი იყოს ფრინველი ზეციდან რომ მიწიერს თავს აწონებს სიყვარული ჩოხასავით ტვირთია შენ შეხეულზე ზუსტად უნდა მოირგო სიყვარული სულ ყველაზე დიდია არსებობს რომ ცხოვრებაში მოიგო